24-საათიანი მასშტაბური გაფიცვა დიდ ბრიტანეთში საჯარო სექტორის 400,000-მდე თანამშრომელი მთავრობის ეკონომიკურ რეფორმებს აპროტესტებს, რომელიც პენსიებისა და ხელფასების შემცირებას და საპენსიო ასაკის 68 წლამდე გაზრდას ითვალისწინებს. აქციის მონაწილეები მთელი დღის მანძილზე ლონდონში საპროტესტო მსვლელობებს აწყობენ. აქციას პოლიციელები შეუერთდნენ. ლონდონის ქუჩებში პოლიციელები დღეს საზოგადოებრივი წესრიგის ნაცვლად საკუთარი უფლებების დასაცავად გამოვიდნენ. პოლიციის 20,000-მდე თანამშრომელი მოსალოდნელ შემცირებას, საპენსიო ასაკის გაზრდასა და ხელფასის დაკლებას აპროტესტებს. ხელისუფლება სამსახურიდან 16,000-მდე პოლიციელის გაშვებას გეგმავს, რაც კრიმინალისა და უწესრიგობის გაზრდას განაპირობებს. ეს გადაწყვეტილება კი თავის მხრივ ჩვენი თანამშრომლების დემორალიზაციას იწვევს. პოლიციელებს არ უნდათ საზოგადოება მათი ნდობა დაკარგოს. დიდ ბრიტანეთში კანონი პოლიციელებს სამუშაო დღეებში გაფიცვას უგრძალავს. ამიტომაც დღევანდელ აქციაში მხოლოდ ისინი მონაწილეობენ, ვინც ისვენებს. პოლიციელების აქციის პარალელურად ლონდონში პროფკავშირების ორგანიზებით საჯარო სექტორის 400,000-მდე თანამშრომელი საპროტესტო მსვლელობას აწყობს. სამწუხაროდ ეკონომიკური და სოციალური რეფორმების განხორციელება საჯარო სექტორში დასაქმებულების ხარჯზე ხდება. მთავრობა ჩვენ საპენსიო ფონდს ბიუჯეტის დეფიციტის შესავსებად იყენებს. ხელისუფლების წარმომადგენელთა მტკიცებით საპენსიო რეფორმა ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად აუცილებელია. ამ არგუმენტით მთავრობა საკითხის გადახედვას არ გეგმავს. დათმობას არც პროფკავშირები აპირებენ. ისინი აქციებს ივლისში ოლიმპიური თამაშების დაწყებისთანავე განაახლებენ.